ჩვენ ხუთი საბავშვო ბაღი შევიკეთა იაპონიის საელჩომ გაერთიანების ფონდის დაგვეხმარა. მეშვიდე საბავშვო ბაღი გაკეთდა ეს 2016 წელს და შევიდა რეაბილიტაციაში და ძალიან კარგი საბავშვო ბაღია. ორ საბავშვო ბაღში მაქვს სრული გაზიფიცირება, ეს არის მესამე საბავშვო ბაღი და მეშვიდე საბავშვო ბაღი. მერის და საკრებულოს გადაწყვეტილება, რომ იმ საბავშვო ბაღებში, სადაც რემონტი გაკეთდა და სამი ბაღი გვაქვს ასეთი, სადაც მხოლოდ მხოლოდ შეიძლება იმისი გაკეთება და ჩავთვალოთ, ესე იგი სრულად გაკეთებულად, ეს იქნება გაზის შეყვანა და ისინი დაგვეხმარებიან იანვრიდან, ამაზე მშელობენ და უცებად მოხდება ამათი სრული რეაბილიტაცია. მომ გახილვაზე ჩვენ მივიღეთ დადებითი პასუხი და ალბათ გამოცხადდება ტენდერი, ურთიერთობა გვექნება იაპონიის საელჩოსთან და იმასაც გავაკეთებთ. რაც შეეხება მუნიციპალური განვითარების ფონდს, მუნიციპალური განვითარების ფონდში ჩაისვა ნომერ მეხუთე საბავშვო ბაღი, ნომერ მერვე საბავშვო ბაღი და ნომერ მეჩვიდმეტე საბავშვო ბაღი, სამი ბაღი. დაახლოებით გამოიყოფა თანხა, მე ვფიქრობ ალბათ 1,5 მილიონი. მათთან ჩვენ თანამშრომლობთ, შევადგინეთ გეგმები თუ რა ნახაზები, გადავაგზავნეთ, მაგრამ იმდენად დიდი მოთხოვნები აქვთ მათ, რომ აბსოლუტურად უნდა მივესადაგოთ მათ მოთხოვნებს და ამიტომაც გაჭინაურდა ეს ამდენი ხანი და ვკვირდებიან, რომ იანვრისიდან მუნიციპალური განვითარების ფონდი, იაპონიის ფონდი დააფინანსებს მე-15 საბავშვო ბაღს და 3 საბავშვო ბაღს დააფინანსებს მუნიციპალური განვითარების ფონდი. რაც შეეხება მიმდინარე სარემონტო სამუშაოებს, სექტემბრისათვის რომ მომზადებული შეხვედრაყავით, რა თქმა უნდა იქა გამოყოფილი თანხის ეკონომიის ხარჯზე ჩვენ შევაკეთეთ. სურსათის უმნიშვნელობა ძალიან აქტიურად თანამშრომლობს, რა თქმა უნდა სამხარეო ჩამოდის და თქვენ იცით, რომ თუ ისინი მიიღებენ გადაწყვეტილებას, რომ ეს თუ ის საბავშვო ბაღი თავისი სისუფთავით, თავისი გარემოთი არ შეესაბამება, შეიძლება მათ აქ თამის უფლება დახურვა. მაგრამ მერვე ბაგაბაღის გამგე, მერვე ბაღი მდებარეობს კაცაძის ქუჩაზე, ყოფილი პლეხანოვის ქუჩა. დროებით აქ არის შემოსახლებული, ეს არის მე-17 ბაღი. ჩვენი ბაღი არის, მერვე ბაღი არის ავარიულ სიტუაციაში, სარემონტოა, ძალიან ძალიან სარემონტოა. აქედან გამომდინარე, მაისის თვეში, 2016 წლის მაისის თვეში შედგა პროექტი. ეს პროექტი უკვე დღესდღეობით დამტკიცებულია და ველოდებით ყოველ დღე სიახლეს, რომ დაიწყება ჩვენთან სარემონტო სამუშაოები. ხო, ტენდერი უნდა გამოცხადდეს, რა თქმა უნდა, ჯერ არ გამოცხადდებოდა, მაგრამ იმედია გამოცხადდება და ველოდებით სარემონტო სამუშაოებს და იმედი გვაქვს ყველას, თითსა თუ პატარას, რომ სულ მალე ჩვენ გადავალთ კეთილმოწყობილ, გარემონტებულ, ესთეტიკურად გალამაზებულ ბაღში.